რა კომენტარია გასაკეთებია? ეხლა ესენი თვითონ რასაც წარმოადგენენ, ხო, ძალიან დიდი ხანია ვიცით ჩვენ და ვაკვირდებით ხო მათ მუშაობას და პირდაპირ აღიარება, აი რასაც თვითონ იძახდნენ, რომ პირდაპირ აღიარება იყო უკვე ეგ, რომ ესენი მუშაობდნენ დასავლეთზე და პირდაპირ შეიძლება ითქვას იმაზე, ვიზეც ვისგანაც თანხებს იღებდნენ, ხო? ესე იგი, რატომ არაწყობთ ამათ საქართველოდან მიღებული თანხები? იმიტომ რომ გარკვეული, ესე იგი, ფულს რო იხდიან, გარკვეული პასუხისგებლობა მოსდევს თავისთავად, ხო? პროექტების მეშვეობით იქნება თუ სიტყვიერი გარიგებების მეშვეობით, ეს თავისთავად იქნება, ცხადია ეს და პირდაპირ ერიდებიან ამას, რომ არ გამოვიდეს ისე, რომ არ კონდეთ დამოუკიდებელი, ანუ თვითონ აღიარებენ, რომ მე რო ფულს თანხას ავიღებ რაღაც პროექტში, მე იმაში დამოუკიდებელი ვერ ვიქნები, დამოუკიდებელი ვიქნები იმ ადამიანზე, ვინც მე ფულს მიხდის და ეს თუ არის სახელმწიფო, სახელმწიფოსგან პასუხისმგებლობას ელოდებიან, ეს ერთი ნაწილი და გარდა ამისა, ხა ჩვენ კი ვეძახით, რომ ეს არასამთავრობოები არიან, მაგრამ აქ არის პრაქტიკულად პოლიტიკური ნაწილი, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ხედავთ, რომ მრავალწლიანი გამოცდილება არის უკვე ამისი 20-30 წლიანი, რომ არასამთავრობოებში გარკვეული კადრები დასაქმებულები, რომლებიც იყვნენ, შემდგომში ისინი გვევლინებოდნენ მინისტრებად, მათ მოადგილეებს და უმაღლეს თანამდებობებზე ხელისუფლების სახელმწიფო შტოებში, ხო? ეს გარკვეული ტრამპლინია, ესე რომ ვთქვათ, რომ შემდგომ იქ, ანუ სტაჟირებას და თითქოს როგორც აი CV რო გააკეთო და რაღაც გარკვეულ თანამდებობებზე იმუშაო, შემდეგ მოდიან ხელისუფლებაში. როგორ ხდება არასამთავრობო ორგანიზაციებიდან წამოსდა ამათი სხვადასხვა საკითხებში შემოწმება, თუ რამდენად დამყოლია და მორჩილია იმ ადამიანების მიმართ, ვისაც ისინი აფინანსებენ და თანხებს იღებენ და რამდენად ასრულებს იმ ბრძანებებს და დაკვეთებს, რაც მოსდის ეგრეთ წოდებული კოლექტიური დასავლეთისგან და შემდგომ იმის მიხედვით უწევენ რეკომენდაციებს და ნიშნავენ, ხო, თანამდებობებზე. მრავალია წინა ხელისუფლება უმრავლეს შემთხვევაში ასე იყო დაკომპლექტებული, არც ეს ხელისუფლება არ უჩივის, საკმაოდ დიდი რაოდენობა არის მათგან ყოფილი არასამთავრობოების წარმომადგენელი და ალბათ მომავალშიც იგივე გაგრძელდება და რა თქმა უნდა ჩვენი ხელისუფლება ამ შემთხვევაში ცდილობს, რომ გარკვეულწილად თავისკენ გადახაროს ეს ბერკეტი და ეს არასამთავრობოები ჩააყენოს ქვეყნის სამსახურში, თუ რამე კარგ საქმეს აკეთებენ ისინი. რა თქმა უნდა, ეხა იმას არავინ ვამბობთ ჩვენ, რომ ყველაფერს ცუცს აკეთებდნენ ისინი და კარგს არაკე როგორ არაკეთებდნენ, ხო? ძალიან ბევრი, რა თქმა უნდა, მადლიერი ადამიანიც არის და ძალიან ბევრი კარგი პროექტიცაა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ საერთოდ მათ საქმიანობა საერთო ჯამში იყოს ასიკეთო ქვეყნისთვის, ხო? და ამას ცდილობს ხელისუფლება. ეხა რამდენად გამოვა კი ვხედავთ, ხო? უკვე ეწინააღმდეგებიან და უკვე სხვანაირად ფიქრობენ.